დღეს ვისაუბრებთ პარაზიტებზე, როგორ ამოვიცნოთ, როგორ უმკურნალოთ, რატო მნიშვნელოვანი საერთოდ, იმიტომ რომ ყოველ მეხუთე ადამიანი დაავადებულია პარაზიტებით. სოფლიოში თითქმის 2 მილიარდი ადამიანი დაავადებულია პარაზიტებით. უხშირესია სოფლიო პოპულაციის 20%. პრობლემა რაში მდგომარეობს და რას ვეძახით საერთოდ პარაზიტს? თუ გლობალური გაგებით შევხედეთ, პარაზიტი არის ბაქტერიას ვირუსიც, ყველაფერი აბსოლუტურად პარაზიტები გამოდის. ამას არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, აი პარაზიტებს ყოველდღიურ საუბარში როცა ვამბობთ, გულისხმობთ ჭიებს, ჰელმინთებს, რასაც ვეძახით, ანუ ჭიებით დაავადებული ვინ არის, ამაზეა საუბარი. ხშირად სიმპტომები არ აქვს, ან აქვს მსუბუქი სიმპტომები, ან აქვს ფარული სიმპტომები, ამიტომ ვისაუბრებთ 7 განსაკუთრებულ მნიშვნელოვან სიმპტომზე, რომელთაც შეგვიძლია ამოვიცნოთ, რომ ეს არის ჭია და ჭიით ინფიცირებული ადამიანი. პირველი, ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ნათელი, რომელსაც დახედავს და იტყვის ადამიანს, რომ ეს ჭიებია, თუ ხედავს ადამიანი ჭიებს განავალში, ან ბავშვებში არის ხოლმე, რომ ზოგჯერ ცხვირიდან გამოზდით ჭია, ზოგჯერ პირიდან გამოზდით, ზოგჯერ ამოაღებინებენ. აი ამ განსხვავებული ფორმით, რა ფორმაც არ უნდა იყოს, თუ ხედავთ, რომ ადამიანს აქვს ჭია, ეგ არის ასკარიდა. თითქმის 90%-ზე მაღალი ალბათობით. სხვა ჭიებიც შეიძლება იყოს, მაგრამ რაც მითუმეტეს საქართველოში გვხვდება, უმეტესად ეგ არის ასკარიდა. და განსაკუთრებით ხშირია ბავშვებში, მსოფლიოში ყველაზე დიდი პროცენტი ჭიებით ინვაზიით, ჭიებით დაავადებით მოდის ასკარიდაზე. ასკარიდა ყველაზე ხშირი ჭია. უმეტესად ბავშვებისთვის არის პრობლემა. და როგორ იღებენ ბავშვები ასკარიდას, როცა თქვა საკმარსად ხელებს არიბანს, საკმარსად ფრცხილები დაჭრილი არ აქვს, თამაშობს მიწაში, ან უბრალოდ დაბინძურებული საკვები შეჭამა, ან ხილი შეჭამა, რომელიც არ იყო კარგად გარეცხილი, ან ბოსტნეული, ასე გადადის მიწიდან, დაბინძურებული მიწიდან იღებს კვერცხებს, ადამიანი შეჭამს ეს საჭმელს, ეს კვერცხი გამოიჩეკება ნაწლავში, ნაწლავში ოღონდ პირდაპირ ჭია არ დაიბადება, დაიბადება როგორც ლარვა, ფორმა ესეთი, მთლა ჭია არა, მარა ჭიასავით ამოკლედ პატარა. ეს ჭია წავა იმოგზაურებს ორგანიზმში, გაიჭედება მერე ფილტვებში, ან სისხლი ვინაიდან წამოსული, ვენებიდან წამოსული სისხლი გაჩერდება ფილტვებში, იმიტომ რომ ფილტვებში აი ეს ჟანგბადი, იქ გაიჭედება ეს ლარვა, ეს ლარვა დაიწყებს მომწიფებას ამ ფილტვებში, მერე ბავშვი ამოახველებს, რო ამოახველებს ბავშვი ისევ ჩაყლაპავს ამ ლარვას, რო ჩაყლაპავს ნაწლავში ისევ დაიწყებს ზრდას და განვითარდება ასკარიდა. ასკარიდა არის ეს მრგვალი გრძელი თეთრი ჭია, რომელიც შეიძლება 30 სანტიმეტრიც იყოს, ანუ დიდია. და ვინაიდან დიდია, ვინაიდან მოძრავია, ვინაიდან შეიძლება გაიზარდოს ბევრი, ამიტომ ზოგჯერ ამოდის და ხშირად არის ხოლმე, როცა დაალევინებენ პირიქით წამას და არახელსაყრელი პირობები შეიქმნება ასკარიდასთვის, ნაწლავებში ამოდის ზევით და შეიძლება აი ესე პირიდან ან ცხვირიდან გამოვიდეს მოკლედ ეს ჭია. პრობლემა მნიშვნელოვანი, მკურნალობა ჭირდება. მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი ასევე ნიშანი, რომელიც მიუთითებს ჭიებით დაავადებაზე, არის ნაწლავების ობსტრუქცია. ობსტრუქცია რას ნიშნავს? გაიჭედება ნაწლავი პირდაპირი გაგებით, როგორც გესმით, ჭიების გროვა გაიჭედება ნაწლავში და განავალს არ უშვებს, რომ იმოძრაოს ნაწლავში, ან საკვებმა ხო სულ უნდა იმოძრაოს ნაწლავში, ბოლოს გამოიყოს განავლის სახით და ამის საშუალებას არ აძლევს და ამას ქვია ობსტრუქცია. ობსტრუქციას არის პრობლემა, იწვევს ტკივილს, იწვევს მუცლის შებერილობას, იწვევს გაზების გავალობას, ანუ გაზები ვერ მოძრაობენ ორგანიზმში, ნაწლავის პერისტალტიკა არის შეჩერებული და ექიმმა გასინჯვითაც კი შეიძლება მუცელში მასა მოძებნოს, ჭიების მასა, ასევე შესაძლებელია რენტგენით, ულტრაბგერითი გამოკვლევით, გამოკვლევები არსებობს. საუკეთესო გზა არის, თუ კი განავალში ასკარიდას კვერცხები იქნება ნახი, ეგ არის
თავარი, რითიც ხდება ხოლმე დიაგნოსტირება. ესიც ასკარიდა, ანუ ობსტრუქციაც ასკარიდა. მესამე ნიშანი, რომელიც შეიძლება ჭებმა გამოიწვიონ, არის კანის სიყვითლე. ადამიანს აქვს სიყვითლე, მაგრამ არ აქვს სხვა მნიშვნელოვანი სიმპტომები. რამე განსაკუთრებით შეიძლება სულ არ ტკიოდეს, შეიძლება მუცელი ტკიოდეს, მაგრამ რაღაცა განსაკუთრებულად არა, რომ თქვა, რომ ნაღველი აწუხებს ან ესეთი მნიშვნელოვანი არა, კანის სიყვითლე აქვს, არც მანდარინი არ უჭამია, ვერ ხსნით მოკლედ კანის სიყვითლეს, განსაკუთრებით თუ ბავშვია და ზოგადად ჯამრთელია და ღვიძლის პრობლემებიც არ აწუხებს, მაშინ შეიძლება ვიფიქროთ ჭიებზე. ისევ ასკარიდა მოკლედ დაბოდიალოს ამ ნაწლავში და შეიძლება გაიჭედოს ნაღვლის სადინარში. ნაღვლის სადინარში თუ გაიჭედება, მოხდება შეჩერება ნაღვლის დინების და ბილირუბინი მოიმატებს ორგანიზმში და ადამიანი გაყვითლდება. ასევე სადიაგნოზოთ მნიშვნელოვანია ხოლმე სისხლში ამ დროს ეოზინოფილები აწეულია როგორც წესი და იმუნოგლობულინი ეც როგორც წესი აწეულია. ულტრამგერით შეიძლება გამოჩნდეს მოძრავი აი ეს ასკარიდა, რომელიც ნაღვლის მიმართულებით მოძრაობს, ან ნაღვლში მოძრაობს, ან ნაღვლში გაჭედილია. ნაღვლის სადინარი იქნება გაფართოვებული, იმიტომ რომ შეტენილია ეს ჭია შიგნით. აი ეს არის რაც შეიძლება ასევე ახასიათებს და შეიძლება ამას ქირურგიის გარეშე ვერ ეშველოს, ანუ ქირურგიული ჩარევა დაჭირდეს და გამოღება დაჭირდეს ქირურგიული გზით აი ამ ჭის. შემდეგი მნიშვნელოვანი ნიშანი არის ანუსის ქავილი, ანუ უკანა ტანის გარშემო ქავილი, განსაკუთრებით ბავშვებში, არა მარტო ბავშვებში, დიდებსაც შეიძლება ქონდეთ, მაგრამ უმეტესად ზოგადად ჭიების დაავადებები ასოცირებულია ბავშვებში და როცა ვამბობთ ხოლმე ჭიების დაავადებას, როგორც წესი გულისხმობთ, რომ ამ ბავშვებშია, ან ბავშვებს და ბავშვებთან ასოცირებულ დიდებშია, იმიტომ რომ ბავშვებისგან გადაედებათ ხოლმე ხშირად. ეს ანუსის გარშემო ქავილი უმეტესად ვითარდება, იმიტომ რომ ღამე ეს ჭია გამოდის, რომ დადოს კვერცხები. ხო, ეს არ არის ასკარიდა, ეს არის მახვილა. ალბათ გახსოვთ ბიოლოგიის წიგნებიდან მახვილა და ასკარიდა, ორი. ხო, რატო იყო ეს ორი? იმიტომ რომ ეს ორი ყველაზე ხშირია. ყველაზე ხშირი ჭიებია, რომელიც ადამიანს შეიძლება დაემართოს. და აი ეს მახვილა გამოდის გარეთ მოკლედ, დებს ამ კვერცხებს და აი ეს აღიზიანებს მე ანუსის მიმდებარე ტერიტორიას და ბავშვი იწყებს ქავილს. ბავშვი რო იწყებს ქავილს, არის შემაწუხებელი მისთვის და მშობელმა მიიტანოს ეჭვი, რომ ხომ არ არის ჭიებით ინვაზია და ხომ არ არის ჭიები მის ორგანიზმში. ამ დროს საუკეთესო ტესტი არის ესეთი ტეიპ ტესტი ქვია, შორისის მიდამოში დააკრავ, დასაკრავია დილით გამთენისა სამმოშარდავს ბავშვი და სამადგება და მე ააძრობ და ზედ კვერცხები იქნება აკრული და მიკროსკოპის ქვეშ გასინჯავენ კვერცხები თუ არის, ესე იგი ჭია, თუ ჭია ჭირდება კურნალობა. შემდეგი მნიშვნელოვანი ნიშანი არის რკინის დეფიციტი და რკინა დეფიციტური ანემია. და ახლა როგორი სცენარია? აი ხედავ, რომ ადამიანს აქვს ანემია, ვერ იზრდება, სათანადო ზრდაში ჩამორჩენა აქვს, სუსტია, ფერმკრთალია, სისუსტე აქვს, თავბრუსხვევა აქვს. არა მარტო ბავშვი, შეიძლება იყოს დიდიც და იღებს რკინის პრეპარატებს, იღებს და მაინც არშველის უეფექტოა, არა და ბავშვი ზოგადად ჯამრთელია, რამე კონკრეტული პრობლემა არ აქვს. აი ესეთ დროს უნდა მიიტანოს ადამიანმა ეჭვი, რომ ეს შეიძლება იყოს ჭია, რომელიც მიკრულია ნაწლავზე, ნაწლავის კედელზე და წოს სისხლს პირდაპირ გაგებით, როგორც გესმით, და ანკილოსომა ესე ეძახიან ამ ჭიას, ნემატოდების წარმომადგენელია მოკლედ და რა მნიშვნელობა აქვს, როგორია აი ესეთი ჭია, რომელიც წოს სისხლს რა, ეგ არის აზრი, რომელიც ემაგრება ნაწლავებზე და ამიტომ ადამიანს აქვს რკინა დეფიციტური ანემია. ამიტომ ანემიის მკურნალობასთან ერთად ამ დროს საჭიროა აუცილებლად ჭიების მოცილებას ორგანიზმიდან. და აი ტესტებში ჩანს ხოლმე ამ დროს სისხლის წესში ჩანს მიკროციტული ანემია, რკინის დეფიციტი და ასევე ჰემოგლობინის დეფიციტი. ანუ მოკლედ რკინა დეფიციტური ანემიის სურათი გვაქვს. ეს არის მნიშვნელოვანი განსაზღვრელი, რომ შეიძლება იყოს
ანკილოსომით დაავადებული ეს ადამიანი. შემდეგი ნიშანი არის რექტალური პროლაფსი და ეხა რას ნიშნავს რექტალური პროლაფსი. ადამიანს აქვს ბოლო ნაწლავი რაც არის, ანუ უკანა ტანს რასაც ეძახიან, ეს ამას ქვია სწორი ნაწლავი. ინგლისურადაც და ლათინურადაც ქვია რექტუმი მოკლედ. არის ასეთი ჭია, რომელსაც ქვია ტრიკოცეფალუსი და ტრიკოცეფალუსით როცა არის დაავადებული ადამიანი, ეს ტრიკოცეფალუსი მოკლედ იზრდება. რო იზრდება, გამოყოფს ტოქსინებს, აღიზიანებს ნაწლავებს, იწვევს ძლიერ დიარეას, ანუ კუჭის აშლას და ადამიანს ისეთი ძლიერი დიარეა აქვს, რომ სულ უსუსტდება მთელი სხეული, იჭინთება, იჭინთება ძალიან ძლიერად და აი ამ ძალიან ძლიერ ჭინთვებს მოსდევს, რომ ბოლო ნაწლავი, რითიც ბოლოდება ჩვენი ნაწლავი, გამოვარდება გარეთ. გამოდის გარეთ პირდაპირ გაგებით, ადამიანი ხედავს, რომ ნაწლავი გამოვიდა გარეთ. კი არ გამოვა 2 მეტრი და 3 მეტრი, ცოტათი გამოდის, მაგრამ შესამჩნევია. და ადამიანსაც აქვს იმის შეგრძნება, რომ რაღაცა გარეთ გამოვარდა, როცა დეფეკაციას ცდილობდა მის ორგანიზმში და ზოგჯერ თვითონვე ჩასწორდება, თვითონვე შევა შიგნით. ზოგჯერ ჭირდება, რომ ხელით ნაზადო, ან რა თქმა უნდა, არა უხეშად, უნდა შეიტანო შიგნით. ერთ-ერთი მთავარი რაც შეიძლება ამ დროს გააკეთოს ადამიანმა სახლში არის, რომ ბავშვი იქნება თუ დიდი, არა აქვს მნიშვნელობა, უნდა დაწვეს ზურგზე, მუხლებში უნდა მოხაროს ფეხები, რომ შეუმცირდეს წნევა მუცელში, ისე რომ თავისით მოხდეს ჩასწორება და შევიდეს უკან ეს სწორი ნაწლავი, რომელიც გამოვარდა, ამას ეძახიან რექტალურ პროლაფს. და საკმაოდ ძიმე არის ბავშვებისთვის ეს ჭია, განსაკუთრებით ხშირია იმ ადგილებში, სადაც ტროპიკული და სუბტროპიკული არეებია. საქართველოში შესაძლებელია, მაგრამ ყველაზე ხშირი არის ტროპიკულ ქვეყნებში და 700 მილიონზე მეტი ადამიანი არის ამ ჭიით დაავადებული. ანუ ექსტრემალურად გავრცელებული ჭია მოკლედ ესეც, რომელსაც ასევე ჭირდება მკურნალობა. და შემდეგი ნიშანი, რომელიც მე მგონი რომ ყველა მიცის, ანუ ყველა გაუგია, არის კბილების კრაჭუნი ღამე. ეგ არის ცოტა კონტროვერსიული, იმიტომ რომ ძალიან დიდი მტკიცებულებები არ გვაქვს, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი ნიშანია, იმიტომ რომ რაღაც კორელაციები მაინც არსებობს და ესეთია. და რატო ხდება, ან რატო იწყებს ბავშვი კბილების კრაჭუნს, რა კავშირი აქვს ჭიებთან, ხო? ან ორი მოსაზრებაა, რომ აი მახვილა ჭია როცა აქვს მაგალითად, რომ გამოდის ღამე ეს ჭია აღიზიანებს ანუსის მიმდებარე ტერიტორიას და ბავშვი მოუსვენად არის და ამ დროს შეიძლება რომ აი ეს ნერვული რეფლექსი კონდეს, რომ კბილების კრაჭუნი დაიწყოს. და მეორე არის, რომ ჭიები გამოყოფენ ტოქსინებს, ეს ტოქსინები ნერვულ სისტემაზე მოქმედებენ და იწყებს ბავშვი კბილების კრაჭუნს. თუმცა სრულად დადგენილი არ არის მოკლედ, ამიტომ გარანტირებულად ვერ ვთქვი, რომ ეგ მექანიზმია, მაგრამ სავარაუდოდ ეგ მექანიზმია. რა შეეხება ახლა მკურნალობას, კარგი ამბავი ის არის, რომ ჭიების მკურნალობა გვაქვს ბრწყინვალე, ძალიან მაღალ ეფექტური. და მას ქვია ალბენდაზოლი ან მებენდაზოლი, ეს ორი პრეპარატია, რომელიც ძალიან მაღალ ეფექტურია აი ყველა ზემოთ ჩამოსული ჭიის, რაც ვთქვით, შემთხვევაში 95% ეს ჭიებია და ყველას მიმართ ეფექტურია. ეგ არის ძალიან კაი ამბავი. და თან კიდე ძალიან მარტივი დოზირება აქვს, მაგალითად ალბენდაზოლი 400 მილიგრამიანი დღეში ერთხელ, ერთჯერადი დოზა და თუ კი რისკი არის იმისი, როგორც წესი ეს ერთჯერადი დოზა ყოფნის ხოლმე, მაგრამ თუ რეინფექციის რისკი, ან კიდე რო დაემართოს ბავშვს ახლიდან, ეს შესაძლებელია, შესაძლებელია ჭია დაემართოს ადამიანს ძალიან ბევრჯერ და ერთი მკურნალობის მერე თუ მაგალითად არ დაიცვა ადამიანმა სათანადო ჰიგიენა, არ არის პრობლემა, დაემართება კიდე და ასე უსასრულოდ, ასე რომ მკურნალობა არა ისეთი, რომ ერთხელ მკურნალობს და მორჩა, უჭირდება ჰიგიენის დაცვა მნიშვნელოვნად. ეგ გასათვალისწინებელია.
ალბენდაზოლი 400 მილიგრამიანი ერთხელ დღეში ინიშნება ხოლმე, მებენდაზოლი ინიშნება ხოლმე 100 მილიგრამიანი ორჯერ დღეში და სამი დღის განმავლობაში, ან 500 მილიგრამიანი ერთხელ დღეში. ორი კვირის თავზე მეორდება ხოლმე ეს კურნალობა, იმიტომ რომ რეინფექცია არ მოხდეს, ეგ არის აზრი. ახლა რა შეიძლება გააკეთოს ადამიანმა, ბავშვმა, მშობელმა, ან ადამიანმა საერთოდ, რომ ავირი ძუ თავიდან ეს ჭიები? ხშხელების ხშირი დაბანვა მნიშვნელოვანია, ფრჩხილების მოკლედ დაჭრა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს კვერცხები ან ჭუჭყი, ან როცა ბავშვი თამაშობს, შეიძლება გაიჭედოს ფრჩხილებში, მე ჭამის ას პირში მოიხვედროს ეს თითები და ამიტომ საწოლი, ან რაც აცვია ბავშვს დაწოლის წინ, დაწოლისას, ცხელწყალში გარეცხვა მნიშვნელოვანია, რომ მოცილდეს ეს კვერცხები და პარაზიტები დაიუბრუნონ, თუ რამე პარაზიტები აქვს. თუ ანემია აქვს ადამიანს, რა თქმა უნდა, ანემიის მკურნალობა მნიშვნელოვანია. და კიდევ ვთქვათ, რა შეიძლება, ხო, ეს არის ძალიან ეფექტური მკურნალობა, რაც თქვი ზევით. რა თქმა უნდა, სასურველია ექიმის მეთვალყურეობა. და აქვე შეგახსენებთ, რომ ჩემი ვიდეოები ემსახურება მხოლოდ განათლებას და არ არის არცერთ შემთხვევაში ექიმთან კონსულტაციის ალტერნატივა. ეს რო თქვა, ამისი მოვალება მაქვს ამ შემთხვევაში. ხო, მაგრამ კიდე რისი გაკეთებაა შესაძლებელი, ეს ვთქვათ. მაგალითად, ნიორი არის ეფექტური ამ ჭიების საწინააღმდეგოდ. ნიურის ექსტრაქტიც და ჩოულებრივი ნიორიც, მაგალითად 2 კბილი ნიორი დღეში, ან 4 გრამი ნიორი დღეში, ან რა ვიცი, 1 კბილი საკმარისია, მოკლედ დაახლოებით 4 გრამი გამონის 1 კბილი, 2 კბილი ფლად კარგი, მაგრამ ზოგს კუჩს უღირიან, ვისაც კუჩს უღირიან, შესაძლებელია 600 მილიგრამიდან 1200 მილიგრამამდე ნიურის ექსტრაქტი. ალიშინია მთავარი კომპონენტი მანდ და ანადგურებს მოკლედ ჭიებს, ჭიების საწინააღმდეგო მოქმედება აქვს და არის ასევე საკმაოდ ეფექტური, არა ძალიან მაღალ ეფექტური, მაგრამ მნიშვნელოვნად ეფექტური. პაპაიას თესლი არის შემდეგი, რაც მნიშვნელოვანია, ასევე ჭიების საწინააღმდეგოდ, და ამ გამხმარი პაპაიას, დაფრქვილი პაპაიას თესლის, თესლს პირდაპირ იღებენ ხოლმე ერთ ჩაის კოლს დღეში, ან თაფლში ურევენ, ან წყალში ურევენ 7 დღის განმავლობაში, ამასაც კარგი ეფექტურობა აქვს. ასევე გოგრის თესლი ცნობილია, როგორც ჭიების საწინააღმდეგო მოქმედება გააჩნია და დაახლოებით დღეში უნდა მიიღოს ადამიანმა 100 გრამამდე, 60-დან 100 გრამამდე, ნუ უმიჯობია 7-10 დღის განმავლობაში. და ორეგანოს ზეთი, ასევე ორეგანოს ზეთიც არის ეფექტური, მიიჩნევა ეფექტურად, და ორეგანოს ზეთის ექსტრაქტები არსებობს, ასევე ხევადის სახითაც არის გაზავებულები, მოკლედ, და ამისი მიღებაც რამდენიმე დღის განმავლობაში, ან რამდენიმე კვირის განმავლობაში შესაძლებელია და საკმაოდ ეფექტურია ჭიების წინააღმდეგ. აი ეს იყო რისი თქმაც მინდოდა, ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი და პრაქტიკული რჩევებია, რაც შეიძლება ადამიანმა რეალურად გაითვალისწინოს და რეალურად გამოადგეს. მადლობა, რომ მისმენთ, მადლობა, რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ. თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერთ. მადლობა ინტერესისთვის.